კალეიდოსკოპი წარმოადგენს ინტერაქტიულ დიაგრამას, რომელიც ასახავს ინფლაციის მაჩვენებელს საქონლისა და მომსახურების ჯგუფების და ქვეჯგუფების მიხედვით, ასევე მათ წილს სამხარებლო კალათაში. ის წარმოადგენს მონაცემთა ვიზუალიზაციის თანამედროვე საშუალებას და გვაძლევს ინფლაციის სრულყოფილი გაანალიზების შესაძლებლობას. საქართველოს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტომ ესალმება საქსტატის გამგადაგებულ ნაბიჯებს. მნიშვნელოვანია, რომ საქსტატი აგრძელებს ინოვაციების დანერგვას თავისი მომხმარებლებისთვის. მნიშვნელოვანია, რომ გაგრძელდეს ამ მიმართულებით მუშაობა. ინფლაციის მაჩვენებელი არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მაკროეკონომიკური მაჩვენებელი მთელი საზოგადოებისთვის და განსაკუთრებით ბიზნესისთვის, იმისთვის, რომ სწორად დაიგეგმოს, სწორი პროგნოზები გაკეთდეს ბიზნეს აქტივობისა და ბიზნეს ოპერირებისთვის. ეს არის კარგი საშუალება, კარგი ინსტრუმენტი ბიზნესი უფრო კომფორტულად, უფრო ასე ვთქვათ, მოქნილად იყენებდეს იმ სტატისტიკურ მონაცემებს, რომელიც სახელმწიფოს გააჩნდა.